გაჯობებს მამას ტურბოზავრებს ყველას უშველიან ვინც ითხოვს მას დახმარებას თუ მის გვერდით ხარ მაშარი დარდო თუ ცუდი რამ შეგეთქვა უნდა დაუძახო ტურბოზავრებო წინ რაცინგასი ტურბოზავრებო ყველა გაჩნით ტურბოზავრებო შევშლეთ თავ გადასავლეთ სხვებთან ერთად მამაღლა დაიძახე ტურბოზავრებო წინ ტურბოზავრები Hey, სად მიდიხართ? ფეხბურთი ვითამაშოთ. ვერ ხედავ რომ არ ვცალია. და არაფერი არ გკითხოთ, ეს საიდუმლოა. საჯარიმო, კოდი დაუდე და კბილებით ითამაშე. ასე რა? კარგი, ძალიან შორიდან გამოვიქცევი? ძალიან შორიდან? აი, რაკეტა შევქმენით. ეს ხომ ბებიას ურიკა? იყო ურიკა, ახლა კი ეს რაკეტაა. რა საკეთებ? გაფუჭებ. მაგარია, შეიძლება გავისეირნო. არა, მხოლოდ ჩვენ ვიცით როგორ უნდა რაკეტით საირნობა. შენ არ იცი. მე მგონი უბრალოდ ზუნწები ხართ. წავიდეთ აქედან მეგობრებო. ზუნწები არ ვართ, უბრალოდ ძალიან ფრთხილები ვართ. ახლა სამახსოვრო ფოტო გადავიღოთ. შესანიშნავია, ახლა ასე ვსადოთ. ტრაკ, ძალიან მძიმე ხარ, ეს სახიფათოა. დამუხრუჭე ტრაკ, წინ ჭაობია. მუხრუჭების დაყენება დაგვავიწყდა. ჩქარა, ტრაკი ჭაობში ჩავარდა. ტრაკი საფრთხეშია, ტურბოზავრებო წინ. მე მაშველი ვიქნები. არა, არ ვიქნები. დროის დაკარგვა არ შეიძლება. ეს ხომ ჭაობია. ანკი, ტროსი გადაუგდე და ნაპირზე გამოიყვანე. ბეჭა, გაჭა, ტროსი გამოკაჩეთ და ხეზე მიაბით.
გაუძელი ტრაკ. ახლოს ვარ. გაუჭი გადმოაგდეთ. ჭკარა, ვიცით რა უნდა გავაკეთოთ, თორ? შენი დახმარება გჭირდება? ანკი, გამოკაჩე! გმადლობთ მეგობრებო, რომ იქიდან გამომიყვანეთ. ტურბოზავრები ყოველთვის მოდიან დასახმარებლად. ან მოფრინავენ. მეშასე. შოკოლადის, მარწყვის, ვანილის. ზერ, მარტო შენთვის ბევრი ხომ არ იქნება ამდენი ნაყინი? არა, და საერთოდ პატარა ულოფებია. კარგი, დამითანხმე. გექნება ნაყინი. სულაც არ არის პატარა ულუფები. ყელი რომ აქტივდეს. არაფერიც არ ამკივდება. ამ ქვეყნად ყველაზე ჯანმრთელი პტერადაქტილი ვარ. კარგი, ჩვენ ნაყინის მოსატანად წავალთ. აქ დაგველოდე. თორემ ვინ იცის, შეიძლება ადამიანებმა შეამჩნიონ. რომ დრონს ნაყინი უყვარს? კარგი, თანახმა ვარ. აქ დაგელოდებით. ოღონდ იჩქარეთ. ბანანის ნაყინის წამომიღეთ. ეს რა ხდება? თუ გახდება, შენი ბრალი იქნება. კარგი რა, ნელა შეჭამს და არ გაცივდება. მოიცადე, სად არის? ზერ! სტრესი მაქვს. ახლა ხან დავინახე, რომ ნაპირის ნაწილი მდინარეში ჩავარდა. ტობიკი გადავარჩინე. გმირული საქციელი ჩავიდინე. ხომ არ გვატყუებ? რატომ უნდა მოგატყუოთ? სოფლიოში ყველაზე მართალი პტერადაქტილი ვარ. გამომყევით, ყველაფერს გაჩვენებთ. რა საშინელება? ამის ასე დატოვება არ შეიძლება. მაგრამ რა გავაკეთოთ? ფერდობი გავასწოროთ და გავამაგროთ. აი, სპეციალური ეკობლოკები არსებობს ნაპირების გასამაგრებლად. შეგვიძლია ჩვენი პრინტერით დავბეჭდოთ. ხომ ასეა, ზერ? რთული ამოცანა, მაგრამ შეუძლებელი არაფერია. ბეჭა, პრობლემა გვაქვს. ნაპირს კი გავამაგრებთ, მაგრამ აქ ხომ მცენარეებია. ბლოკებს თუ დავდებთ, დაიღუპებიან. ესე იგი სხვაგან უნდა გადავრგათ. და სანაპიროს რომ გავამაგრებთ, შესანიშნავი ადგილი გამოვა გასეირნებისთვის. არაჩვეულებრივი გეგმა, ბედია. ბლოკებს დავბეჭდავთ, მე კი ადგილამდე მივიტან. შენ მცენარეებს გადარგავ. თორი ფერდობს გაასწორებს, ანკი კი მას გაამაგრებს. ტრაკ, შენ ბლოკებს ჩემზე დატვირთავ. ტურბოზავრებო, წინ! კიდევ შემოღობაა საჭირო, აი, ასე. ტრაქშენ აქ დარჩები. ბაზაა დასამალი. ისევ გამოვტოვებ ყველაზე საინტერესოს.
კიდევ ერთია. ო, ახლავე. დო, ყველა მცენარე გადაარჩინეთ? არი ნერვიულო, თორ ყველაფერი კარგადაა. მაშინ დავიწყოთ. ანკი გაასწორე? კიდევ გაასწორე? აი, ისევ მიწევს ყველაზე მეტი მუშაობა. ყველაზე მეტი. რა სილამაზეა. არა ბულ. კარგად ვიმუშავეთ. მე მგონი ყველამ დავიმსახურეთ ჯილდო. მე მგონი ვიცი, რას მოითხოვს. მე მგონი მეც ვიცი. რა უნდა იყოს იმაზე სასიამოვნო ვიდრე აი აქ სანაპიროზე ჯდომა და დაისიც ტკბობა. ჰა, აი ასე უყურებ ამ სილამაზეს. ჭამნახინს და ასეთი სასაცილო რა ვთქვი? მე ხომ სილამაზეზე ვზრუნავ. პოლინა, ჩემი დიშვილები, ბორა და ფედია დაიკარგნენ. იქნებ დღეში თამაშობენ და გაერთნენ. იქნებ გზაებნათ, ძალიან ნერვიულობ. არი ნერვიულო, დეიდან ორა ჩვენ ვიპოვით. შესანიშნავია? მშვენიერია. არაჩვეულებრივია. თქვენი დახმარება გვჭირდება. ბორა და ფედია უნდა ვიპოვოთ. საოცარი ფოტოსესია გქონდა. საქმეს თავისი დრო აქვს, დასვენებას თავისი. მსოფლიოში საუკეთესო მზვერავი მზად არის. თხის ბილიკზე არიან. უნდა დავეწიოთ. ჩათვალეთ, რომ უკვე დავეწიეთ. რა ვქნათ გავფრინდეთ? აი მესმის სიჩქარე. ბორა, ფედია, მოიცადეთ. დრო არ გვაქვს. დეიდან ორა გეძებთ. წერილი დაუტოვეთ, რომ დედამიწის გარშემო სამოგზაუროდ წავედით. სოფლიოს შემოვივლით და მაშინვე დაუბრუნდებით. პიჭი, რა ვქნათ? გეგმა მაქვს. ისეთი რამე უნდა მოვიფიქროთ, რომ ბორა და ფედია სახლში დაბრუნდნენ. კი, მაგრამ როგორ? მათ ხომ დაბრუნება არ უნდათ. ნებისმიერი პრობლემის მოგვარება შეიძლება. ახლა ისინი აქ არიან. ბულ და თორ. თქვენ გზაზე 44-ით. თითქოს საგზაო სამუშაოებს ასრულებთ. მაშინ ბორა და ფედია იძულებული გახდებიან აქედან შეუხვიონ. შეხედეთ? იქ დაქცეული ხეების გროვა დახვდებათ, ამას ტრაკი გააკეთებს. მიყვარს არეულობის მოწყობა. ოღონდ შემდეგ მილაგება არ დაგავიწყდეს. პატარა არეულობასაც ვერ დატოვებთ. ხეების გროვას რომ შემოუარონ, ხევშით მოუწევთ ჩასვლა. ხევს ვინა მოთხრის? არავინის ბუნებამ ამოთხარა. რა კარგი ბუნება გქონია. ჩვენ მაგივრად ამოთხარა ხევი. გზის დაგება მოგვიწევს, რომ ხევიდან ამოვიდნენ. ამას თორი, ბული და ანკი გააკეთებენ. ტურბოზავრებო, წინ! დაიმალეთ, უკვე ახლოს არიან. როგორ ჩანს მოვედით? უკვე შემოვიარეთ დედამიწა. დედამიწა რომ შემოგვალო სახლში დაუბრუნდებოდით, რადგან ის მრგვალია, გამომყევი.
მინდა მოგზაურობა დავიღალე. მოცვის ღვეზელი მინდა. რაც უფრო მალე შემოვლით, დედამიწას მით მალე ვისადილებთ. წინ! ახლა აქედან როგორ გავაღწევთ? ნუ გეშინია, რამეს მოვიფიქრებთ. შეხედე, გზა! ხომ გითხარი რამეს მოვიფიქრებთ მეთქი? ვაშა, სახლში ვართ. სად იყავით? ძალიან ვინერვიულე. დეიდა, დედამიწის გარშემო ვიმოგზაურეთ. დედამიწა არც ისეთი დიდი ყოფილა. რას ამბობთ, დედამიწა ძალიან დიდია. აი შეხედეთ. ეს ჩვენი დედამიწის მოდელია, გლობუსი. ველოსიპედით დედამიწის შემოვლა შეუძლებელია, რადგან გზაზე მარტო მთები და უდაბნოები კი არა, ოკეანეებიც შეგხვდებათ. ესე იგი, დედამიწა არ შემოგვივლია? არა უშავს, გაიზრდებით და შემოივლით. ან შემოუფრენთ კოსმოსური ხომალდით. მე დედამიწა შემოული, მე კი შემოუფრენ. გემრიელი მოცვის ღვეზელები გაქვთ. მიირთვით. დიდი მადლობა, რომ ჩემი დიშვილები იპოვეთ. ესენი რა შუაში არიან? ჩვენ თვითონ დაუბრუნდით სახლში. ჰაო, ჩვენ ვართ ყოჩაღები. გადა, საბავშვო ქალაქში წავიდეთ. იქნებ ახალი საქანელები დააყენეს. არა მგონია. დიდი ხანია იქ არ ყოფილვართ. წავიდეთ. მიდი. კარგია. ხედავ, დაკეტილია. ესე ჩვენი ახალი საქანელები, პეჭა. მიდი. ქვიშა, კარგია. საქანელები. ჩვენ კი უკვე დიდები ვართ, მაგრამ პატარები სად ითამაშებენ? პეჭა, როგორ მე უნდა დავეხმაროთ? რამეს მოვიფიქრებთ? როგორ შეიძლება რაღაც გზის გამო საბავშვო ქალაქის დაკეტვა? ბავშვებმა სად უნდა ისეირნონ? ვიღაცებს უნდა დავუკავშირდეთ. მართალი ხარ. ბულ, სერ, პეჭა ვარ. ჩემი გესმით, მიღება? უცნაურია, თითქოს რაციის გამოყენება ვასწავლე. მოდი მე ვცდი. თორ, ტრაკ. თქვენი ხმა გაგვაგონეთ. მაბადე, მაგრამ დღეს შენი დღე არ არის ანგი. კიდევ მოვიგებ. რაცია არავის არ დაგინახავთ? ტოძე ეკიდა. ბულ, ანკი, თქვენი დახმარება გვჭირდება. დილა მშვიდობისა. ლაპარაკობს ბული. როგორ გესმით ჩემი მიღება? როგორც იქნა, ბულ. სასწრაფოდ მოდით, თქვენი დახმარება გვჭირდება. თუ ორ მოზავრებო, წინ.
რთული ამოცანაა, მაგრამ ყველანაირი პრობლემის გადაჭრა შეიძლება. მოდი ყველაფერი დავმარხოთ. ბულდოზერები, ექსკავატორები. იყო და აღარ იქნება. იდეა მაქვს. ჩვენ ავაშენებთ გვირაბს. გვირაბს? კი, მაგრამ როგორ? აი ასე. ანკი და ტრაკი სათამაშო კონსტრუქციებს აი აქ გადმოიტანენ. პული და თორი ტრანშეას გათხრიან. ზემოდან ტრაკი ბეტონის გადახურვას დააყენებს. შემდეგ კი ტრაკი და ანკი ყველაფერს თავის ადგილზე დააბრუნებენ. მე რა გავაკეთო? დო, ფარებით სამშენებელ მოედანს გაანათებ. ჩემი ფარნის შუქი საკმარისი არ იქნება. მაშინ საქმეს მივხედოთ. თურბოზავრებო, წინ! ტრაკ, დღეს ნამდვილი სუპერ გმირი ხარ. ესა წავიღოთ. ერთი იდეა მაქვს. ანკი, თორ, ტრაკ, საქმეს მივხედოთ. კარგად იმუშავეთ, მეგობრებო. ვაშა! ცოტა ჩუმად. დაბრუნების დროა. წუხელ მშენებელთა უცნობმა ბრიგადამ საბავშვო ქალაქის ქვემოთ გვირაბი გაიყვანა. პულ შენ ხარ? მოისმინე? ყველაფერი მაღალ პროფესიულად გაკეთდა და რაც მთავარია საბავშვო ქალაქი არ დაზიანებულა. ხო მართლა, ის ბევრად უკეთესი გახდა. დიდი მადლობა, უცნობო მეგობრებო. ვაშა! ვაშა! კატია! ზერ, პეტია და კატია დღეს არ მოვლენ. ბორიასთან, ფედიასთან და დეი და ნორასთან ერთად ქალაქში მიდიან. თეატრის ბილეთები აქვთ. ვიცი, ყოველი შემთხვევისთვის დავუძახე. როგორ შეიძლება თეატრში წასვლა, როცა გარეთ ასეთი არაჩვეულებრივი ამინდია? ხვალ კიდევ უკეთესი ამინდი იქნება. თეატრში კი ძალიან საინტერესოა. ხო, ისინი გაერთობიან, ჩვენ კი მარტო ვართ ამ უღრან ტყეში. უკვე მომენატრნენ. გაფრინდები შორიდან მაინც შევხედა. ტრანსლაცია ჩართე. ჩვენც მოგვენატრნენ. ავტობუსმა რომ დაიგვიანოს? სპექტაკლის დასაწყისისთვის ვერ მოვასწრებ და ბილეთები დაგვეკარგება. ფედია, არ ენერვიულო. ავტობუსი ზუსტი განრიგით დადის. არა, ჩვენ სახლში ვრჩებით. მულტფილმებს ვუყურებთ და ნაყინს შევჭამთ. მორჩა, მოვედით. სასწრაფოდ საგზაო ხელოსნები უნდა გამოვიძახოთ. თეატრში გვაგვიანდება. განაცხადი მივიღეთ. სარემონტო ბრიგადა 1 საათში მოვა. დიახ, დიახ, ძალიან გელოდებით. მე მგონი ჩვენს მეგობრებს პრობლემები აქვთ. განაცხადი მიიღეს. სარემონტო ბრიგადა 1 საათში მოვა. მაგრამ ვერ მოვასწრებთ სპექტაკლზე და გვაგვიანდება. რა კარგად წავედით თეატრში, ეს ანიშნავია. დეი და ნორა, დარეკე თეატრში, უჩვენოდ არ დაიწყონ.
სპექტაკლის ნახვა მინდა. ბედია. გზის მონაკვეთი, რომლითაც თეატრში უნდა მივსულიყავით, ჩავარდა. დავინახეთ. ზერმა ყველაფერი გადაიღო. სასტრაფოდ თუ არ შევაკეთებ, თეატრში დაგვაგვიანდება. ბულ, დღეს შენ ხარ უფროსი, შენი იმედი გვაქვს. ყველაფერი ჩემი თვალით ვნახე. მიწის ზურა, ცუნამი, ტორნადო გზა ჩავარდა. ბილეთები იკარგება. შვიდად ზერ. ვფიქრობ გზა გრუნტის წყალმა ჩარეცხა. მე კარენაირი წყალი არ მინახავს. აბა, ცუნამი იყო? ავარიის აღმოსაფხრელად მილი დაგჭირდება. ტრაკ, დო, დღეს თქვენი დახმარება არ დაგჭირდება. ჩვენ საქმიანობას აქ უყურებთ. ზერი ტრანსლაციას უზრუნველყოფს. რა ცუდია. კი ბატონო, თუ რამეა კავშირზე ვართ. ჯერ გზის დაზიანებულ მონაკვეთს გავწმენთ. შემდეგ ანკი დააყენებს მილს, რომ წყალი დაუბრკოლებლად მიედინებოდეს გზის ქვეშ. მე მილს მიწას დავაყრი. თორი კი საგზაო საფარველს დატკეპნის. რთული ამოცანა, მაგრამ შეუძლებელი არაფერია. რა თქმა უნდა, ტურბოზავრებო, წინ! სად არიან ეს მშენებლები? ახლა ნამდვილად ვეღარ მოვასწრებთ. შვიდად, ნამდვილად მოვასწრებთ. მე ბევრად უკეთ დავტკეპნიდი. მე კი მილების საუკეთესო ჩამდები ვარ. ადგილები დაიკავეთ, მივემგზავრებით. მარჩა! უკვე შეაკეთეს. შესანიშნავი სპექტაკლი იყო. ლურჯ ფრინველზე. საინტერესოა, გზების რემონტზე თუ არსებობს სპექტაკლი. ოჩახ, მაგრამ შემდეგ ჯერზე თქვენ დაისვენებთ. მე და ტრაკი ვიმუშავებთ. ზერი კი ყველაფერს გადაიღებს. შესანიშნავია. ყველას აქვს უქმე დღეები და მხოლოდ ზერი მუშაობს დასვენების გარეშე. აბა თქვენ იცით, კარგად მოიქეცით, 3 დღეში ჩამოვალ. მანამდე დეი და ნორა მოგხედავთ. ჩემი ავტობუსი მოვიდა. ახლა მატარებელზე არ დამაგვიანდება. ებო ეს ვისი ჩემოდანია? ეს ხომბები ეს ჩემოდანია, მის გარეშე წავიდა. რთული სიტუაცია. არი ნერვიულად. ტურბოზავრებს დავუძახებ და რამეს მოვიფიქრებთ. ბებიას ჩემოდანი დარჩა. ყველა მისი ნივთი აგდებს. ერთხელ მეც საინტერესო ამბავი შემემთხვა და მავიწყდა მესაუზმა და თორ, მერე მოგვიყები შენი ისტორია, ახლა ამის დრო არ არის. შეგვიძლია მატარებელს გავუსწროთ და შემდეგ გაჩერებაზე მივცეთ ბებიას ჩემოდანი. მაგრამ ამისათვის მდინარის მეორე ნაპირზე უნდა მოვხვდეთ. ვიცი რა უნდა გავაკეთოთ. ტურბოზავრებო მდინარესთან. ტრამპლინი ავაგოთ და დომ მდინარეს გადაახტება. თორ, მიწაში ორმოები ამოთხარე. ანკი სამშენებლო მასალას მოიტანს. ტრაკი ტრამპლინს ააწყობს. ტურბოზავრებო, წინ!
ბეჭა, ჩასხედით ხვედები შეიკარით და ერთმანეთს მოეჭიდეთ. ბებიასთვის ჩემოდანი მიგვაქვს. რა ლამაზად მიფრინავს. მოიცადეთ, თქვენთან ერთად მოფრინავ. მალე დაბრუნდით. როგორ ჩანს დღეს ნამდვილად არ დაგვიწყებია რომ გესაუზმა. დო, ვერ გეწევი. დაუჩქარა ზერ, ვაგვიანებთ. აუ, იქნებ ბებიას ეს ჩემოდანი არ სჭირდება. ზერ, თუ დაიღალე სახურავზე დაჯექი. კიდევ დიდხანს უნდა დაისვენოთ, დროა ბებიას ჩემოდანი წავუღოთ. მაგრად მოეჭიდე გზას გადავჭრით, სხვანაირად ვერ მოვასწრებთ. რას ნიშნავს გადავჭრით? ახლა გაიგებ. ზერ, შეწყვიტე, უკვე გავჩერდით. ყვირილი არც მიფიქრია. პატარა ხომარ ვარ. თითქმის მივედით, მხოლოდ ეს მთა დაგვრჩა გადასავლელი. დრო რატომ უნდა დავკარგოთ? გვირაბით წავიდეთ. კვირებში შესვლა არ შეიძლება, ძალიან სახიფათოა. ტყუილად მაშინებთ. სახიფათო არაფერია. ხომ გითხარით, სახიფათო არაფერია მეთქი. ეს რა შუქია? მატარებელი? მატარებელი! მატარებელი! დო, ჯობს მთაზე ავიდეთ. ბეჯა, კატя, ჩემოდანი, ასე სწრაფად როგორ მოხვედით აქ? უპილოტო ტაქსი არსებობს, ძალიან სწრაფად დადის. მის გარეშე ვერ მოვასწრებდით. დიდი მადლობა ჩემოდნისთვის, ბავშვებო, არ ვიცი უთქვენოდ რა მეშველებოდა. ნახვამდის! რა სიტყვით ახლა სახლში წავიდეთ? უღონდ, გზას უნდა გადავჭრით, გთხოვთ. ოჰო, შეხედეთ როგორ წვიმს. იმედია შენს დაბადების დღემდე გადაიღებს. მოუთმენლად ველოდები ბებიას დარეჩინიან ღვეზელს. სოფლიოში ყველაზე გემრიელი ღვეზელია. რა საწყენია? კარგი, ვეცდები რამე მოვიფიქრო. ვერ მოგვიტანენ იპოლიტის ღვეზელისთვის საჭირო პროდუქტებს. მეწყერმა გზა გადაკეტა. რამეს მოვიფიქრებთ, ბებია? რას ამბობთ, მართლა? ეს შესანიშნავი იქნებოდა. სიამაგვეცი, ბებია, ყველაფერს მოვიტანთ. არაფერი არ არის შეუძლებელი. ჭექაქუხილი დამთავრდა. ძალიან საშიში ხმა ჰქონდა. ზეციდან საშინელი ხმა მოდიოდა, მაგრამ ვცდილობდი არ შემშინებოდა. ნუ მიღებ ფოტოებს, გარშემო საშინელი არეულობაა. გამარჯობა, მეგობრებო. თქვენთან არაფერი არ დაინგრა? არა, მაგრამ ყველაფერი ძირს ეყარა. ახლა ხან დავასრულეთ დალაგება. შესანიშნავია. დახმარება გჭირდება. აქ ჩვენ გარეშე არაფერი გამოვა. ბულ, ანკი, თორ, გზა უნდა გავწმინდოთ. ჩვენ რას გვეტყვი? ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? ჩვენ საყიდლებზე მივდივარ და საჭიროა რომ დომა მეწყერს შემოუაროს.
ვგიჟდები საყიდლებზე, საქმეს მივხედოთ. ტურბოზავრებო წინ! მე გამომყევი. წინ! ზერს გახევიდო? ტრაკ, ხეებს და გაჭრებს მიხედე. ანკი და თორ, ჩემთან ერთად წამოხვალთ, ტალახი უნდა მოვაშოროთ. კარგი. მე თორთან ერთად ვიმუშავებ. არა, ჩვენ ტალახთან ვიმუშავებთ. შეიძლება კიდევ ერთი მეწყერი ჩამოწვეს. ბორცვი ფხვიერი მეჩვენება. ღობეა საჭირო. ტრაკ ბოძებს მოამზადებ? ერთი საყრდენი უკვე მზადაა. მაგარია ტურბოზავრებო, ეს კი ბებიასთვისაა. დაბადების დღის ღვეძელის დროა. როგორ მოგწონს ღვეძელი? განსაკუთრებული საჩუქარია განსაკუთრებული მეგობრებისგან. დაბადების დღეს გილოცავთ იპოლიტ. რა მშვენიერი დღეა არა ტურბოზავრებო. ახლა კიდევ უფრო უკეთესი გახდება. იპოლიტს ძალიან მოეწონა თქვენი საჩუქარი და ეს გამოგიგზავნათ. ვის უნდა თქმილი ღვეძელი დარიჩინით? მე მინდა. მე მინდა, რა თქმა უნდა, მინდა. მეც მინდა დარიჩინიანი ღვეძელი. ძალიან მიყვარს. ძალიან გემრიელია. შესანიშნავია მინდია გასეირნებისთვის. ნაყინიც გემრიელია, შეხედე ჩიტები. ой, კინაღამ წავიქეცი. ხედავ, ჯერ არავინ არ არის. ალბათ ადრე მოვედით. არენ არვეულ, ახლა გამოჩნდებიან. გამარჯობა, მეგობრებო. დღეს რა გავაკეთოთ? გთავაზობთ სპორტს დავუთმოთ დრო. მაგალითად სიმაღლეში ხტომას. ვგრძნობ რომ რეკორდის დამყარება შემიძლია. შესანიშნავი იდეა. ზერი სიმაღლეში საუკეთესო მხტომელია. ამიტომ მსაჯი იქნება. აი ისევ, ნამდვილი ტალანტი ისევ ჭრდილში დარჩება. ტრაკ, საფეხბურთო კარის ძელი ცოტა დაბლა ჩამოსწიე. მას გადავახტებით. მოემზადეთ? დაიწყეთ. ბრავო, დო! დღეს ფორმაში არ ვარ. სხვა დროს გადავხტები. არ მოიწყინო თორ, შენი დროც დადგება.
შესანიშნავია. ტრაკ, ძელი მაქსიმალურ სიმაღლეზე დააყენე. გრძნობ რომ მზად ვარ რეკორდი დავამყარო. მოემზადეთ? დაიწყეთ. შესანიშნავი მცდელობა იყო ბულ. ახლა ამ ქვას რა ვუყოთ? ქვა უნდა მოვაშოროთ, მაგრამ ძალიან დიდია. შეუძლებელი არაფერია, თორ. ამ ქვის დახერხვას პატარა ფილებად შეძლებ. რა თქმა უნდა, შევძლებ. ეს ხომ სიმაღლეში ხტომა არ არის. რატომ უნდა გავხერხოთ? ქალაქის პარკში დიდი ხანია გზებზე ფილები არ გაურემონტებიათ. ახალ გრანიტის ფილას გავაკეთებთ. კარგი აზრია. საღამოს როცა პარკი დაიკეტება, ძველ ფილებს სახლებით შევცვლით. და ეს ქვა ადამიანებს სარგებელს მოუტანს. შესანიშნავი იდეა. ტურბოზავრებო, წინ. რა ყაჩაღიღარ, თორ? შესანიშნავი ფილები გამოვიდა. ახლა ეს ფილები ბულის ციცხვზე უნდა დაუტვირთოთ და პარკში წავიღოთ და ახალ გზას გავაკეთებთ. ტრაკის გარეშე ამას ვერ შევძლებთ. ამიტომ მისაბმელი ჩვენთან ერთად წამოვა. ვაშა, ტრაკი პარკში მიდის. ტურბოზავრებო, წინ! ანკი, ფილები გადმოტვირთე. ახლა ძველი ფილები უნდა ავიღოთ. ბულ, ეს შენი საქმეა. ტრაკ, შენ ფილებს გზაზე დააწყობ. ზერ, ტრაკს დაეხმარე. ზევიდან ადევნე თვალი, რომ ფილები სწორად განლაგდეს. აი ეს კარგად დააწყო. შესანიშნავია. ეს უფრო სწორად უნდა დაიდოს. რა სილამაზეა! დო, შემოწმე ყველგან კარგად დევს ფილები. ყველაფერი შესანიშნავა და ტრაკი ნამდვილი ოსტატია. მომეწონა ამის გაკეთება. არც დავღლილ ვარ. მოდი მთელ ქალაქში შევცვალოთ ფილები დღეშიც. მე მზად ვარ. ეგ სხვა დროს გავაკეთოთ, ტრაკ. ამის აქ დატოვება არ შეიძლება. ვიცი, როგორც უნდა მოვიქცეთ. დავამსხვრიოთ და პატარა ქვები პარკის ბილიკებზე დავყაროთ. წვიმის დროს გუბურები აღარ გაჩნდება. შესანიშნავია. თორ, შეძლებ მის დამსხვრევას. რა თქმა უნდა, შევძლებ. ეს ხომ სიმაღლეში ხტომა არ არის. აი შენი ვარსკვლავური დროც დადგა თორ. რა თქმა უნდა, ეს ხომ სიმაღლეში ხტომა. კარგად იმუშავეთ, მეგობრებო. ძალიან ლამაზი გამოვიდა. ახლა აღარავინ არ წამოკრავს ფეხს. ბეწა, კაცა, ბებია სამზარეულოში ხომ არ არის ფილები გამოსაცვლელი? ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი. თქვენ საძებნელად მოვდივარ. თორ, ბულ, ანკი, ზერ, დო, ტრაკ და კატა. შეგიძლიათ აღარ დაიმალოთ, გიპოვეთ. იპოლიტი სად დაიკარგა? იპოლიტ! იპოლიტ, სად ხარ?
რა უცნაური ხეა. ბავშვებო, თქვენ აქ რას აკეთებთ? ჩვენ? დამალობანას ვთამაშებთ? უცნაურია. ძალიან უცნაურია. ახლა ვინ იხუჭება? დრონს გავუშვებ და ვნახავ რა საიდუმლო ამბები ხდება ჩვენს ტყეში. კარგი, სად უნდა დავაჭირო? გაჩერდი! საით! აი სათყოფილ ხარ. მე კი ყველგან გეძებ. უცნაურია. ზერისად დაიკარგა. არ დაკარგულა, გაიჭედა. უნდა დავეხმაროთ. გაუწელი ზერ, ახლა დაგეხმარებით. ხო, როგორც ჩანს, ბატარეის გამოცვლა მომიწევს ან ზამბარა, ან კბილანა. შეიძლება ყველაფერი ერთად გამოვცვალო. ცოტათი ვერ გავთვალე ტრაექტორია. მოითმინეთ. ზერს მალე გავათავისუფლებთ. გზა დამითმეთ თუ შეიძლება. რაღაც თავბრუ მეხვევა. შეიძლება ჩამოვჯდე. კიდევ ვინმე თუ ჩამოვარდება, ასე მაგრად არ დაეცემა. ვიცი რატომ არ გამოგვდის არაფერი. იმიტომ რომ არ გვისაუზმია? იმიტომ რომ ერთად კი არა ცალ-ცალკე ვცდილობთ დავეხმაროთ. იდეა მაქვს. ტურბოზავრებო, წინ! აქ უნდა ამოვთხაროთ, ამიტომ მოგვიწევს ყვავილი იქით გადავიტანოთ. ტრაკი იქით წაიღე? მოდით, თორს დავეხმაროთ. თორ, შენი დიდი ნიჩაბი გვჭირდება. უფრო ღრმად გათხარი, თორ. ანკი, ის არის ამოსიე? დროსი გვჭირდება. წავედით დო. ამოსიე. ეს ზერი არ არის. ნაძვი კი მგონი უფრო მოკლე იყო. დაგიჭირე გაქცეულო. თქვენ რა, ისევ დამალობანას თამაშობთ? დიახ. ჰეი! ზერ. არ დაიჯერებთ ისეთი ამბავი გადამხდა. მოკლედ, ჩემთვის სელფის ვიღებდი და უცბად
არ მოგბეზრდა? რა თქმა უნდა, არ მობეზრდა. ის ხომ ბებიას გავს. რას გულისხმობ? იცი? ყოველთვის ვოცნებობდი, რბოლაში მიმეყო მონაწილეობა. მართლა? და რომელი ადგილი დაიკავე? არაფერი არ გამომივიდა. ძრავა თითქმის სტარტისთანავე ჩამიქრა. ახლა ჩემთვის რბოლაში მონაწილეობა, რა თქმა უნდა, მეტის მეტად გვიანია. მომდევნო კვირას ქალაქში რბოლა ჩატარდება. ვიცი? მოდი ბებიას სიურპრიზი გავუკეთოთ. რბოლაში მივაღებინოთ მონაწილეობა. მანქანა? დოდა ვითანხმოთ. და როგორ ავუხსნათ თვითონ რატომ მოძრაობს? რთული ამოცანაა, მაგრამ შეუძლებელი არაფერია. ნამდვილი რბოლა იქნება? სხვა მანქანებს შევეჯიბრები? მართლა? ჯერ არ ვარ მზად. მე ვიქროლებ და ვიბრწყინებ. ხო, ბებია კი საჭესთან იქნება. მაშინ იმის თქმა მოგიწევთ მისთვის ვინ ვარ წინამდვილეში. მეგობრებო, გპირდებით რომ ვერავინ ვერაფერს ვერ გაიგებს. ჰო, ბებია უბრალოდ მანქანაში ჩაჯდება, ის თავისი წავა და ბებიას არ გაუკვირდება. სწორედ ასე იქნება. ნახოთ ეს როგორ გამოგივა. არ ვიცი. რა აქვს განსაკუთრებული? მოგესალმებით, თქვენი მანქანა მზად არის ექსპლუატაციისთვის. საგზაო დაფარვა სტანდარტულია, მეტეოროლოგიური პირობები სტანდარტულია, მაგრამ მოსალოდნელია ნალექი. ის ლაპარაკობს? და შენი ბრძანებები ესმის? შენ თვითონ დარწმუნდი? ახლა დოს ვერაფერი შეუშლის ხელს გამარჯვებაში. რა ძლიერი წვიმა. იმედია სარბოლო ტრასა არ დაზიანდება. დილით შევამოწმოთ. ნუ თუ ბებია რბოლის გარეშე დარჩება. რა თქმა უნდა არა, ტურბოზავრები დაგვეხმარებიან. რას ამბობთ? რა თქმა უნდა ყველაფერს შევაკეთებთ. ტურბოზავრებო, წინ! ანგი, შენ ტრიბუნებს წამოიღებ და ადგილზე დადებ. ტრაკ, შენ საბურავებით შემოღობვას მიხედე. მე ტრასას აღვადგენ. თორ, შენ კი მას გაასწორებ. დო, შენ საფარის ხარისხს შეამოწმებ. ზერ, აქ ვარ. შენ მონიშნებს და ფინიშის ზოლს აღადგენ. ბაშა! რბოლაში გავიმარჯვე. გიყურეთ. ბაშა! ახლა მხოლოდ ერთი აუხტენელი ოცნება დამრჩა. რა ოცნება? მინდა კოსმოსში გავფრინდე.
რა იყო? იქნება ასეთივე სასწაული რაკეტა გამოჩნდეს ავტოპილოტით. შეიძლება ოდესმე გამოჩნდეს კიდეც. გახმოვანებულია სამაუწყებლო კომპანია რუსთავი 2-ის მიერ.